Korshi gaimertem shvidobiani saprotesto aktsia khurvaletshi mtskhovrebi mosakhlaobis mkhardasaqerat. Sazgrebs rusebi ar unda guidgendnen gaertiandi deokupatsiistvis dro gadadgan khmedi tinapichi mtskavsi sakitkhebis sakhis moçodebebis moda dges solidarobis aktsiaze romelsats organizeba gorelma akhalgazrdebma medisa da aresamtorobo organizatsiebis tsarmomadgelema gaotsies. Aktsia tavdapirvelad danosebuli iqo sopel khurvaletshi, tumtsa bolodroindeli movlenebidan gamomdinare organizatorebma adgili provokatsiebis tavidan atsilebis miznit shets. Მშვიდობიან საპროტესტო აქციას საქართველოში მყოფი უცხოელებიც შეუერთდნენ. ისინი საერთაშორისო საზოგადოებას ქმედი წინაპიჯების გადადგმისაკენ მოუწოდებდნენ. აქცია სხვადასხვა რეგიონიდან 10-ზე მეტი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი და ადგილობრივი შეუერთდა. Ეს აქ არის 10-ზე მეტი არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან. შეუერთდით იმ ახალგაზრდებს, რომლებიც გამოხატავენ თავიანთ აქტიურ ღია სამოქალაქო პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რაც დღეს ხდება შიდაქართში. მუშაობთ განცხადების ტექსტზე, სადაც ძალიან კონკრეტული შეტყობინებები იქნება ჩვენი მხრიდან, სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან, როგორც ცენტრალური, ისევე ადგილობრივ ხელისუფლებასთან მიმართებაში. ამ აქციით ჩვენ სოფლის ხურვალის მოსახლეობას უცხადებთ სოლიდარობას, გამოხატავთ ჩვენს ტკივილს და ოკუპაციას ვეუბნებით არას. ჩვენ შეწუხებული ვართ იმ სიტუაციით, რაც საქართველოს საზღვარზეა. განსაკუთრებით უცხოვართ იმ ხალხის გამო, რომლებიც საზღვრის იქეთ აღმოჩნდნენ. ვიმედოვნებ, რომ ამ პრობლემას საერთაშორისო ორგანიზაციები მოაგვარებენ.